La prinsipiile bănuitor dumbazi s-a hotărât teatris garșem moratom gata să suplese martorii tânăm de bobidan culturii să amistru mizizat teatris săcmenul bicișem saurele comisii de asta s-a săcalips famiz mihar vitat xamzganul bicișem xridan gata să xade bici dama was conda adgeli să amistru teatris săcmenul bicișem saurele comisii de asta s-a chemi comiria gira bici spinaste să amistru gata ugzada teatris copeli martorii mihar antaze care prauda bici absolut sus o debiza politicur demnaze să obrops antaze mi s-a chiulit să se martos ucuemi martam tamar ușate kiamat. Culturii ministru Sabașo teatris martvelis gatavisuflebis mizezebs oficialur vegodze ganmartavs. Ganshadebashi tseriarom dumbazis sakhlobis teatris sakmenobis shemstalulma komisia Mihail Antadzis khmedebebi kanon satsinaqmdego chiapasa da daasnoarom teatris khemzghoneloba gadasakhadebs malavda. Komisiis ert-erti tsevri romelmats teatrshi shemotsmeba chiatara moambestan intervyushi dargoebze saobrobs, magram arasakhrebs im konkretul skemas romlitats mati dasqnis mikhadvit gadasakhadebi imaleboda. Mat khondat upaso mosatsoebi tabeștili, mai ხდებოდა მათი განმარტებით აბონიმენტების ჩუქება, რომლის უფლებაც მათ არ ქონდა საგადასახადო კოდექსის მიხედვით და ეს აბონიმენტები შემოსავალში აღებული არ არის და დაბეგრილი არ არის შესაბამისი გადასახადებით. Comisia დასკვნას განცხადებით პასუხობს თეატრის გათავისუფლებული მართველი. Წერილი თეატრის Facebook-ის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. Მიხეილ ანთაძე ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს და ამტკიცებს, რომ მისი გათავისუფლების რეალური მიზეზი პოლიტიკური ნიშნით დევნა რევანში და პირადი ანგარიშწორება. Ჩემში მიმართ ხორციელდება პოლიტიკური ნიშნით დევნა, პირადი ანგარიშწორება და რევანში. Საქმე იმაშია, რომ ჩემი მუშაობის 5 წლის მანძილზე თეატრიდან წასული თანამშრომლების ერთმა ნაწილმა თავიდანვე ააგორა წილის სამებლური კამპანია ჩემს წინააღმდეგ და ახლა კი მათ როგორც ჩანს ძალიან გავლენიანი ლობი შეიძინეს და ვეჭვობ მათ შორის კულტურის სამინისტროს მაღალჩინოსნების სახელთან. Marina Berikashvili Mihail Antadzes kontrbraldebebs uqenebs kulturis ministris moadgile qopili martvelis mier samsakhuridan gatavitsuflebul tanamshomlebze da mis politikur gavlenebze saubrobs. Etmatizgan განსხვავდება მსახიობების პოზიცია დასის ერთი ნაწილი თვლის რომ ახალ საკადრო ცვლილებებს პოლიტიკასთან კავშირი არ აქვს. Მეორე ნაწილი კი აცხადებს რომ მიხეილ ანთაძის გათავისუფლების მთავარი მიზეზი არა დარღვევები არამედ მისი განსხვავებული შეხედულებები გახდა. Რა თქმა უნდა არ არის აზრის მოკლებული ის აზრით რომ ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ანგარიშწორება. Თუ კი გავითვალისწინებთ აუდიტის დასკვნას ეს 6 პუნქტი ასე ვთქვათ არ არის საფუძველი არანაირი კრიმინალისა და არც თანამდებობრივი ასე ვთქვათ ევნისთვის არ არის არანაირი საფუძველი. Არ ვთვლი რომ თეატრთან ხდება რაღაცა პოლიტიკური ანგარიშწორებები და ასე შემდეგ. Ну, ყოველ შემთხვევაში ამის დიდი იმედი მაქვს და მინდა ჩემი სურვილია და მჯერა რომ ისეთი რაღაცები ალბათ, ანუ პოლიტიკა და თეატრი აბსოლუტურად განაყენებული თემებია. ყოფილი თანამშრომლებისა და ხელმძღვანელის დაპირისპირება ბოლო 2 წელია გრძელდება. წლების წინ გათავისუფლებულმა 30-ზე მეტმა მსახიობმა სამსახურში აღდგენის და აუდიტის ჩატარების მოთხოვნით კულტურის სამინისტროში წერილი ნოემბერში შეიტანა. უწყების გადაწყვეტილებით შემოწმების შემდეგ თეატრს უკვე ახალი მართველი ყავს. Ამ თანამდებობაზე დიმიტრი ღვთის შეაშვილი დაინიშნა. Მე გეტყვით ერთ რამეს. შემოქმედებითაც არის ამ თეატრში ყველაზე დიდი პრობლემები, რაც შეეხება ფინანსურ პრობლემებს. Ამას მიხედავენ კულტურის სამინისტროს განყოფილებები. ეს ჩემი საქმე არ არის. Კულტურის სამინისტრომ კომისიის დასკვნა შემდგომი რეაგირებისთვის ხადურის უწყებას გადაუგზავნა. Საბავშვო თეატრის ყოფილი მმართველის საჩივარი კი უკვე სასამართლოშია. მიხეილ ანთაძემ სპეციალური წერილით პარლამენტს და პრემიერ-მინისტრს მიმართა. თანამდებობიდან გათავისუფლებული ხელმძღვანელი ამბობს, რომ სამართლიანობის აღდგენას ითხოვს.